ფოთის მუნიციპალიტეტის მერი ირაკლი კაკულია ქალაქის სალოდბარო სკოლას ესტუმრა და გუნდს კოლხები ბათუმში გამართულ ფესტივალ კონკურსში გამარჯობა პირადად მიულოცა. მან ანსამბლის წევრებს დიპლომები და მედლები გადასცა. აჭარის კულტურისა და ტურიზმის განვითარებისა და ხელშეწყობის საზოგადოების ორგანიზებით ჩატარებულ ფესტივალ კონკურსში 35 კოლექტივი მონაწილეობდა. კონკურსზე კოლხებმა ორი ნაწარმოები შეასრულეს, რისთვისაც გრან-პრიც დაიმსახურეს. გუნდის ხელმძღვანელი იროდი ტიკარაძე კი აჭარის კულტურისა და ტურიზმის განვითარებისა და ხელშეწყობის საზოგადოების საპატიო წევრად აერჩიეს. ქალაქის მერი სალოდბარო სკოლას ხელშეწყობას დაპირდა.